მოგესალმებით TIAGE-ს. მსახიობთა ტელეწამყვან გიორგი გასვიანისა და მარიტა მელიქიშვილის წყვილს სოციალურ ქსელში კარგად იცნობენ. წყვილმა რამდენიმე წლის წინ იქორწინა და ერთი შვილი გალაქტიონ გასვიანი ჰყავს. მარიტა და გიორგი ერთმანეთს პროფესიამ დააკავშირა. მარიტა თეატრალური უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტია და მომავალი მეუღლის სპექტაკლებზე ხშირად დადიოდა. Თავად მარიტა ოჯახსა და სწავლას ერთმანეთს შესანიშნავად უთავსებს, ამის პარალელურად კი სოციალურ ქსელში აქტიურობით გამოირჩეოდა, რაზეც ცოტა ხნის წინ თქვა, რომ Facebook-სა და Instagram-ზე საკუთარი ცხოვრების გაზიარება მის ინტერესებში აღარ შედის. გამომწერის ერთ-ერთ კითხვას ის ასე პასუხობს: სოციალური ქსელებით აღარ ვარ დაინტერესებული, არც სხვისი ცხოვრება მაინტერესებს და არც საკუთარი საფიშირება. ბედნიერი ვარ ჩემს ოჯახთან ერთად იმ დოზით, რა დოზითაც უნდა ვიყო ვარ. წერს მარიტა სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.